Sportisa da ახალგაზრდობის საქმეთა ministris მოადგილე სიტყვით გამოსვლა პედაგოგებმა რამდენჯერმე შეაწყვეტინეს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის პედაგოგები დღეს სამუშაო პირობებს აპროტესტებდნენ და დირექტორის გადაყენებას ითხოვდნენ. მათ პრეტენზიებს სამუშაო პირობებთან დაკავშირებით მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ადმინისტრაცია არ დაეთანხმა, რასაც მხარეებს შორის კამათი მოხდა. Მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის პედაგოგები დირექტორს ადმინისტრაციული რესურსის ხელოვნურად გაზრდაში და საბიუჯეტო თანხების არასწორად გადანაწილებაში ადანაშაულებენ. Უნდა იყოს ნორმალური სამუშაო გარემო, ბიუჯეტი სწორად უნდა გადანაწილდეს, უნდა იყოს ოპტიმალური საშტატო განრიგი, არ უნდა იყოს ადმინისტრაცია ასეთი გაზრდილი. Ამ სართულზე გაუქმდა სასწავლო ოთახები, შევიწროდნენ ზედა სართულზე მყოფი პედაგოგები, ზოგიერთ ოთახში ორ პედაგოგს ერთდროულად უწევს მუშაობა და ეს დისკომფორტს იწვევს მოსწავლეებს და პედაგოგებს. Იმიტომ გაზრდილი ადმინისტრაციული თანამშრომლებისთვის შექმნილიყო ახლად გარემონტებული კომფორტული ოთახები. დააწესა ფასიანი ჩაწერა ბავშვების, ის რომ არ არის თანამშრომელთა კომუნიკაბელური, ის რომ ტურნიკეტი დააწესა და ის რომ მოიყვანა თავისი გუნდი, რომელსაც ხელფასია გაცილებით დიდი. Გაცილებით რას გულისხმობს? ის 7-ჯერ, 8-ჯერ და ზოგიერთ შემთხვევაში 10-ჯერ მეტი, ვიდრე სასახლის თანამშრომლებს. Არის ქალბატონი აქ მუშაობს, მედია თედიაშვილი, რომელსაც აქ 42 და მარტო ის კი არ არის. მთელი ხატვის კაბინეტში 48 ლარია ხელფასი. Საოცრებაა, ხო? Არსათასი არ არის. Კაბინეტებში დამლაგებელი არ არის. დამლაგებელი როცა ალაგებს, მასწავლებლები აგროვებენ ფულს და დამლაგებელს აძლევენ ხელფასს. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ჩვენი მწირი ხელფასიდან დამლაგებელს ჩვენ უხდით ხელფასს და დირექტორის და ადმინისტრაციის კაბინეტებს ალაგებენ დამლაგებლები. ბრალდებებს დღესვე მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის დირექტორი გამოეხმაურა. ქეთევან ფეიქრიშვილი ამბობს, რომ პედაგოგების მოთხოვნების ნაწილი ეტაპობრივად დაკმაყოფილდება. Რაც შეეხება ხელფასებს, ეს საშტატო განრიგი თავისი ხელფასებით, თავისი ბიუჯეტით, ეს ყველაფერი მე დამხვდა და ჩემი მოსვლის დღიდან ჩემი პირობა იყო, რომ 2014 წელს ეს ყველაფერი მათთვის შეიცვლებოდა, რაცაც ვასრულებ. Შეხვედრის დასრულების შემდეგ სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა ministris მოადგილემ განაცხადა, რომ იმ პედაგოგებს, რომლებიც დირექტორის გადაყენებას ითხოვენ, თანამდებობის დაკავება თავად სურთ. Არ ყოფილა არავითარი შტატები გაზრდილი, ეს არის წმინდა წყლის ტყუილი, შეგიძლიათ აიღოთ 2011 წლის და 2012 წლის ეგრეთ წოდებული შტატკები და ნახოთ რამდენი იყო და რამდენი არის ახლა. ხელფასები არ მოემატებათ იგი. მე ვფიქრობ, რომ მერკანტილური ინტერესებს ემსახურება ეს ყველაფერი ამოდენიმე ადამიანის, რომელსაც აქვს ალბათ გარკვეული ამბიცია იმისათვის, რომ იყოს მომავალი ხემძღვანელი. დღეს პედაგოგებმა შეხვედრის დასრულების შემდეგ რამდენიმე მოთხოვნა ჩამოაყალიბეს, მათ შორის ბავშვებისთვის დაწესებული მოსაკრებლის გაუქმება და პედაგოგების ხელფასების გაზრდა. ისინი აცხადებენ, რომ მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში პროტესტი ქუჩაში გადაინაცვლებს.